პროკურორის თანამშრომლობა. საქართველოს მთავარ პროკურატურაში საქართველოს პროკურატურასა და აღმოსავლეთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი, რომლის გაფორმებასაც 20-მდე სტუდენტი დაესწრო, მიზნად ისახავს საქართველოს პროკურატურასა და იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტების შორის ურთიერთობების გამყარებას და პრაქტიკული იურიდიული განათლების მიღების ხელშეწყობას. ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმების შემდეგ პროკურორები ამავე უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდნენ. დღეს საქართველოს მთავარ პროკურატურასა და აღმოსავლეთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტს შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც უპირველეს ყოვლისა მოიცავს ჩვენი უნივერსიტეტის სამართლის პროგრამის სტუდენტთა სტაჟირებების, მომავალი დასაქმებისა და საერთო არაერთი საინტერესო ღონისძიებებში მონაწილეობას. ეს არის ძალიან კარგი შანსი ჩვენი სტუდენტებისთვის. დღევანდელი მემორანდუმის გამფორმება ემსახურებოდა სხვადასხვა მიზანს, მათ შორის ერთ-ერთი უმთავრესი არის პროკურორის პროფესიის პოპულარიზაცია ახალგაზრდებში, მომავალ იურისტებში. მოგეხსენებათ, ჩვენ პერმანენტულად ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს, სხვადასხვა უნივერსიტეტების ჩართულობით. დღეიდან აღნიშნულ უნივერსიტეტსაც მიეცემა საშუალება ამ პროექტებში მონაწილეობის.